იცოდით, რომ ოფისის ერთი თანამშრომელი საშუალოდ 500-მდე ერთჯერად ჭიქას მოიხმარს წელიწადში? უფრო დიდ სამუშაო სივრცეებში კი ეს რიცხვი 25,000-საც აღწევს. რაც მთავარია, აღნიშნული პლასტიკური ჭიქების დეგრადაციას ბუნებაში 500 წელზე მეტი სჭირდება, რაც პლანეტისთვის ძალიან საზიანოა. ამის სანაცვლოდ, პირველად საქართველოში ნამირვა გთავაზობთ ყველაზე ეკომეგობრულ გადაწყვეტას თქვენი სრულყოფილი ჰიდრატაციისთვის. წარმოგიდგენთ ახალ ბიოდეგრადირებად ჭიქებს, რომლებიც სულ რაღაც 45 დღეში იწყებს დეგრადაციას და სერტიფიცირებულია საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით. პლასტიკური შუშის ჭიქები მზადდება ახალი თაობის ეკომეგობრული მასალებისა და თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით, რისი დამსახურებითაც მათ შენარჩუნებული აქვთ იდეალური მდგრადობა. აღებისას არ ეკვრიან ერთმანეთს და უკეთესი სისქის დამსახურებით აადვილებენ ცხელი სასმელების დალევასაც. ეს ფინანსურად გამართლებული არჩევანია. მსხვილი ტუჩისა და სპეციალური სტრუქტურის წყალობით მომხმარებელი მარტივად იღებს მხოლოდ ერთ ჭიქას და დაახლოებით 20%-ით ამცირებს მათ დანაკარგს, რაც პირდაპირ ამცირებს თქვენი კომპანიის დანახარჯებსა და მარაგის შევსების სიხშირესაც. რაც მთავარია, მათი შეძენა ძალიან ადვილია. ნამირვა ყველა პარტნიორს წყლის ეკომეგობრულ დისპენსერებსა და ბიოდეგრადირებად ჭიქებს ერთად სთავაზობს. გახადე შენი კომპანია ეკომეგობრული, დაგვიკავშირდი და მიიღე წინადადება, მორგებული შენს ბიზნესზე.